საზემო ცერემონიაზეც დაწყებულია. თავში გამოსული სკოლის უფროსი ვიცე-პოლკოვნიკი დიხამინჯია. გამარჯობა ბატონებო. გამარჯობა! გილოცავთ კურსის წარმატებით დასრულება. ვაშა! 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 სამხედრო მოსამსახურეები, ხალხი, რომელიც უზრუნველყოფელ, უწყვეტ, ფარულ, მოქნილ და დროულ კავშირს. გილოცავთ უგამარჯვებელი წინსვლა თამაშენის ემსახურე ქვეყანას. მემსახურები საქართველოს. 10-თან 90-მდე, რომელიც მუშაობს შესაბამისო საფრენ აპარატი. თანამედროვე ბრძოლის ველი წარმოუდგენელია მყარი, ფარული და უწყვეტი კავშირგაბმულობის გარეშე. ეს არის ის აუცილებელი პირობა უზრუნველყოფის, რის გარეშე წარმოუდგენელია წარმატების მიღწევა. ჩვენ სამწუხაროდ გქონდა ძალიან ცუდი მაგალითები უახლოესი წარსულიდან, რის გამეორებასაც ნამდვილად არ ვაპირებთ. ჩვენ იცით როგორ გავაუმჯობესოთ ჩვენი არსებული ვითარება, როგორ მოვამზადოთ ჩვენი პირადი შემადგენლობა. ვიცით რა აღჭურვილობით უნდა აღიკაზროს მომავალი ქართველი კავშირგაბმულობის მებრძოლი თუ მართვის პუნქტი, მაგრამ ყველაფერს სჭირდება ადამიანი, ადამიანი მართავს ყველა სისტემას. ამდენად ჩვენ მაქსიმალურ ყურადღებას ვაქცევთ კადრების მომზადებას.